Manamde ki Brüsselshi mqop sakartvelos prezidents kartvelma emigrantebma siurprize mouts'qves im dros, rodesats Mikhail Saakashvili sastumro Renessansshi evrostrukturebis tsevrebs, evrodeputatebsa da misi lobisturi firmebis tsarmomadgenlebisatvis miqebas martavda, kartveli emigrantebis didma jgupma saprotesto aktsia gamarta. Belgiashi, Saprangetsa da Germaniashi mtsxovrebma emigrantebma protestis originalur formas mimartes aktsiis monatsileebi, pirze akhveuli tetri lentebita da paraboluri antennebit khelshi idgnen. Ჩვენი პრეზიდენტი ახლა ამ წუთში აქ ევროპარლამენტის წევრებთან მიირთმევს სუსს და ჩვენ გავიგეთ რა ეს შემთხვევით, მოვედით აქ უამრავი ქართველი, დგევართ ერთად და ვეუბნებით პრეზიდენტს, რომ მას აღარ გაუვა ასე ცხოვრება, მას აღარ გაუვა ტერორი, აღარ გაუვა ის ძალადობა, რომელსაც ქართულ ხალხზე ახორციელებს, მოდის ოქტომბერი და მისი ძალაუფლება მთავრდება. ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტი ჩამოსულია აქ ბრიუსელში და შეცდომაში შეყავს ევროკავშირის წარმომადგენლები, რომლებმაც შესაძლოა რაიმე ისეთი გადაწყვეტილება მიიღონ ჩვენი ქვეყნისთვის საზიანო და ჩვენ მოუწოდებთ ევროკავშირს, მოუწოდებთ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას, რომ მოგვეცეს ქართველებს იმის საშუალება, რომ ჩავატაროთ სამართლიანი და დემოკრატიული არჩევნები საქართველოში.